მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელსაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, უფრო სწორად კლასიკური კარტის გაშლა, ასეთ თემაზე. Რა გზას გადიხართ, რა მოვლენა გიახლოვდებათ? Აბა ვნახოთ, რა მოვლენა გიახლოვდებათ და რა გზას გადიხართ? Რა გზას გადიხართ, აბა ვნახოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენი ყოფის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Რა გზას გადიხართ? Რა გზას გადიხართ? Შეძლებულ დაუჯახებულ ქალბატონს, მე არ ვიცი თქვენ ახლა ქალბატონი მიყურებთ თუ მამაკაცი, მოკლედ ვისთვისაც ახლობელი იქნება, ეს ახლო იქნება ეს ინფორმაცია, მისი იქნება. Ანუ ვთქვათ, ასე ვთქვათ, რეზონირება, ვიზედაც მოხდება. Ესე იგი, აქ საუბარი მაქვს დაქორწინებულ ქალბატონთან, შეძლებულ ქალბატონთან, რომელსაც უყვარს დასაოჯახებელი მამაკაცი. Ეს სიყვარული არის ძალიან დიდი და აქ არის, იცით რა არის, აქ არის ინტერესი, მამაკაცის მხრიდან ფინანსური ინტერესი და ქალი მშვენივრად გრძნობს თავს ფინანსურად. Თუმცა იცით რა არის, ამ ქალს ახალი დაწყებული აქვს რაღაცა ფინანსური, აი ეს შემოსავალი, კარგი შემოსავალი, ახალი დაწყებული აქვს და ცოტა არ იყოს ხიბლშიც არის. Ესეც არ არის გამორიცხული. Მოდით ვნახოთ, აბა რა გზას გადის ეს ქალბატონი. Რა გზას გადის ეს ქალბატონი? ეს ქალბატონი და თქვენ წარმოიდგინეთ, თავის მეუღლესთან ერთად ამოვიდა. Ფინანსური კეთილდღეობა აქვს ამ ქალბატონს თავისი მეუღლის მხრიდან. თავისი მეუღლის მხრიდან. Აბა ვნახოთ ამ ქალბატონის პარტნიორს, ესე იგი ხვდებით ხომ რაზედაც არის საუბარი. თქვენ ახლა ვინც მისმენთ, შეიძლება ქალბატონზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება მამაკაცზე. Ანუ ესე იგი ქალბატონს, დაოჯახებულ ქალბატონს, რომელსაც ჰყავს შეძლებული ქმარი, მეუღლე, მას აქვს ფინანსური კარგი შემოსავალი, უყვარს დასაოჯახებელი მამაკაცი. გესმით? მოდით ნახოთ ახლა ამ დასაოჯახებელი მამაკაცის გზა ვნახოთ, რა გზას გადის. რა გზას გადის ეს დასაოჯახებელი მამაკაცი? დასაოჯახებელი მამაკაცი სუსტი რგოლია აშკარად. მას თითქოს ემოციური ფონი ცოტა სუსტი აქვს, აგრეთვე ფინანსური მდგომარეობაც არ აქვს კარგი და სასურველი. და აბა ვნახოთ ამ მამაკაცი, ამ დასაოჯახებელი მამაკაცის ინტერესი, აი ამ დაოჯახებული ქალის მიმართ დასაოჯახებელი მამაკაცის ინტერესი. ინტერესი, აბა ვნახოთ, აქ ამოვიდა ცოტა არ იყოს ისეთი და აქ სრას ძალიან საინტერესოა. ესე იგი ნახეთ რა ხდება. ეს დასაოჯახებელი მამაკაცი, ასე ვთქვათ, აი ძალიან მაცდურია, ძალიან ქარიზმატული, ნებისმიერ ქალს შეაცდენს, ისეთია. მას შესწევს უნარი, რომ შეაყვაროს ქალს თავი, აი ძალიან. შეიძლება ქალმა მისი გულისთვის ოჯახიც კი დატოვოს. მისი ინტერესი, ფინანსური ინტერესი აქვს, ფინანსური ინტერესი და აი ასეთნაირად როიტყვენ, აი ასე გააქვს ცხოვრება, გესმით? ასე გააქვს თავი უფრო სწორად ამ ცხოვრებაში. ის ფიქრობს რაღაცას, ეხლა რაღაც არასასურველი რაღაცა სიტუაცია შეექმნა აი ამ დაოჯახებულ ქალბატონთან და ფიქრობს როგორ მოიქცეს. როგორ მოიქცეს, აბა ვნახოთ, როგორ მოიქცეს. ფინანსებთან დაკავშირებით, მხოლოდ ფინანსები აინტერესებს ამას.
ai am tips, am da sau jachebel gats. Iți trai da sau jachebel să vam obmagram și el, ba corține bași, n-am opit țarista, uclaut ca în corține bulia. Am o solia o jachitan. Imitor, asta e dar ce am spus, am aici patara. Ho, zic, am gats, au interesi, ai am gathovili calisgan, finansuri interesi. Da. Modi tehla, es calbatoni, am calbaton ra elis, ho, ramo elis, apa ai am urtier tobași, ramo elis, apa nahot. Ramo elis, moelis, istrom mesame piri, chatgeba, ai am urtier tobași, șuași, mesame piri, gogo, da, nahot, ramohteva, șemdeg, brisk zaze. Pris gzaze usiamovneba, me vambob, ese igi, kalbatonis gzaze, ramovlenebi ikneba, ra chkarobs, ramovlenebi. Chubi pris gzaze usiamovneba. Usiamovneba da, etit finansertan pultan dakavshirebit, ragatsa usiamovneba chans. Mamakatstan. Da, ეს მამაკაცი არის ის, ვისთანაც ვინც უყვარს ამ ქალს, გესმით? ეს მამაკაცი არის ის, ვინც უყვარს ამ ქალბატონს. ეს არის დასაოჯახებელი მამაკაცი. Უფრო სწორად, ქორწინებაში ნამყოფი, მაგრამ ეხლა მარტოა. Მოდით ნახოთ, ეხლა მე მაინტერესებს. Მოდით სპეციალურად ცალკე ამ ქალს დავუთმოთ დრო და აი ამ მამაკაცს. Calbatonze sau propriu melițaris, dacă ți nevoli, da ucea hevoli, șeți lebul meu hleze, da uvars, uvars, corzine bași, n-am opii, mă gram, tavi supali, mama cații. Es mama cații are salen carismatul, zalen mimzit velite și el băicoas, este gvari, ceadocarit, sram hrivițit, zalen advila ce uzlia, dai morcilos, adamieni, are martu adamieni. Situațiebi, ai cunoscut tavici cuase. Modit vnahot, aba ragzas gadis es kalbatoni ehla. Ehla ragzas gadis es kalbatoni. Ehla ragzas gadis. Sanerviluxas. Cecls se tamasheba. Cecls. Esari sanerviluxa. Aba mama gadzi, ai es. Tavici upali mama gadzi ragzas gadis. Ეს არაფერს არ კარგავს. Ეს ურთიერთობაშია, სიყვარულშია, თამაშობს აი ამ სიყვარულით. Და არის მატყუარა. Აი, არის მატყუარა. Აქ ამოვიდა ასეთი სიტუაცია. Და ვნახოთ რა შედეგი, საბოლოო შედეგი ვნახოთ აბა ამ ურთიერთობის. Am ურთიერთობის საბოლოო შედეგი ვნახოთ. Საბოლოო შედეგი ამ ურთიერთობის საბოლოო შედეგი ვნახოთ. Saboloa ședegi, am urtiertobi, saboloa ședegi. Mi-a gătit ratrot risc zaze, ceans, gasirneba, siguarul, saziguarul urtiertoba, da, apa ședegi, erticardit. Erticardit. Iți es ca ihani cam zilde, ves urtiertoba, mi-a gătit rat, amit apse, carcat ceans, pșidobienat ceans, magram titul, am calis nerviul loba. Am calis și potva, ragați nairat. Aba am calis gârtnobebi vnahot. Ai am. Opa! Am o vidă destrucțiului. Zalebi, destrucțiului. Și el băit costru, magiuri se gavlenis cueșim o pepa calbatoni. Arăris ca să acvire rom, es magiuri. Energie bi mui ați rebudez, ai im energie bă, tărăsați că... Ra energie bis, coșat im copeba, da, im copeba, escali, ai am cățis mhridan, am cățe uțlia. Am cățe uțlia, magiuru ze gavlenis mohtena, kalbatonebze. Zalien seriozuli,
აგიურ ზეგავლენის მოხდენა. Ეს არის მაცდუნებელი, მაცდური კაცი, რასაც ჰქვია, მაცდური კაცი. Თქვენი მყოფებით ქალბატონი, ქალბატონებო, ვიზედაც რეზონირდა ახლა ეს ინფორმაცია, თქვენი მყოფებით მაგიური ზეგავლენის ქვეშ, აი ამ მამაკაცისგან, აუცილებელი არ არის მაგიურ ზეგავლენას რომ ვამბობ, რომ რაღაცა რიტუალი ჩაატაროს ადამიანმა, არა, სულაც არა. Телепатиურად, ментаლურად, ინფორმატიულად, ენერგეტიკულად, აი ამ ადამიანს შეუძლია რომ მოგნუსხოთ, მოგაჯადოვოთ, გაგჩხიბოთ, გესმით, აი ესე დადგეთ და უყუროთ, ან და სულ ფიქრობდეთ მასზე, სულ გინდოდეთ მასთან, სულ გინდოდეთ მასთან სექსი და აი ასეთი რაღაცა. ეს არის უკვე მაგიური, ერთგვარი მაგიური ზეგავლენის მოხდენა. Da, unde განთავისუფლდეთ ამისგან, ვნახოთ აბა, როგორ ხედავს კარტი, აი ამ მაგიური ზეგავლენისგან განთავისუფლებას, ანუ ფაქტიურად ამ კაცისგან განთავისუფლებას, ხო? Როგორ ხედავს აბა თქვენს განთავისუფლებას ამ მამაკაცისგან? Კი, არის შანსი, მოდით აბა ცალკე შევეკითხოთ. Შეიძლება ეხლა თქვენთვის ეს წარმოუდგენელია, ვინაიდან ძალიან ხიბლავთ, ძალიან მოგწონთ, ძალიან გიყვართ, ეხლა ამ ეტაპზე თქვენთვის წარმოუდგენელია. Მაგრამ ტაროს რჩევა როგორია თქვენთვის? აი ამ ურთიერთობაში ყოფნა თუ არ ყოფნა? თქვენ დაოჯახებული ქალბატონი, ეს ქორწინებაში ნამყოფი და თავისუფალი მამაკაცი. ხედავთ, როგორ იყურება თქვენკენ? აი, თქვენ ხართ მისთვის, მისი, აი, ამორჩეული ყავ ხართ ახლა, როგორც ობიექტი, გესმით, როგორც ობიექტი და თქვენ გამუშავებთ, აი, ასე ტელეპატიურად, ინფორმატიულად, ენერგეტიკულად, მაგიურად, ასე ვთქვათ, თქვენ გამუშავებთ. Aba vnachot, rogor khedavs am urtiertobas taro, rogor khedavs tken sinashia taro, qiteli da shavi brilliantebi. Qiteli da shavi brilliantebi. Იცით რა არის მომენტებში თქვენ ძალიან კარგად ხვდებით რაც ხდება თქვენს თავს, ძალიან კარგად უწყით, ასე ვთქვათ, რაც ხდება თქვენს თავს. აქ გარდაუვალია დაშორება, რომ იცოდეთ წინასწარ. გარდაუვალია, ეს არის უპერსპექტივო ურთიერთობა, უპერსპექტივო. Რისი მოტანა შეუძლია ამ ურთიერთობას თქვენთვის? რისი მოტანა შეუძლია ამ ურთიერთობას თქვენთვის? შეუძლია მხოლოდ მოგიტანოთ ცრემლი, ნერვიულობა, ეს რა ქვია, თავისუფლება, იცით რა, თავისუფლად რო ვერ გრძნობთ თავს რაღაცნაირად, აი გინდათ რომ განთავისუფლდეთ, აი ესეთი კარტია ეს, გინდათ რომ განთავისუფლდეთ, გესმით, აი ამ ავადმყოფური გრძნობისგან. Am ავადმყოფური გრძნობა, დემონური გრძნობისგან. Რაც ჩვენ გვითრევს, ყველაფერი არის დემონური. Ეს თუ გინდათ ჭამა იყოს, თუ გინდა ფინანსები, ფული, სიყვარული, ყველაფერი, რაც ჩვენ გვითრევს, ნარკოტიკი, ალკოჰოლი და ასე შემდეგ. რაც ჩვენ გვითრევს და რაც ჩვენზე ზემოქმედებას ახდენს, ყველაფერი არის დემონური. Თქვენ ამ შემთხვევაში იმყოფებით დემონური გრძნობის ქვეშ. Და ამ გრძნობას შეუძლია მხოლოდ მოგიტანოთ გულის ტკივილი. Ასე რომ თქვენ თვითონაც იცით, რომ ეს არა პერსპექტიული ურთიერთობა. Კარგად იცით. თქვენი მეუღლე თქვენ გჭირდებათ. Მის გარეშე თქვენ არაფერი არ იქნებოდით, უბრალოდ უფრო დასუსტებული იქნებოდით. Თქვენი მეუღლე თქვენთვის არის ერთგვარი საყრდენი, ფინანსური საყრდენი. Და ეს საყრდენი თუ გამოგეცლებათ, აი ამ დემონური ურთიერთობის გამო, მაშინ თქვენ დიდი ხანი ფეხზე ვერ დადგებით. Ამიტომ ფრთხილად იყავით, გაუფრთხილდით იმ თქვენს მეუღლეს, იმ თქვენს ურთიერთობას, გაუფრთხილდით.
მეუღლის გრძნობები თქვენს მიმართ ნახოთ აბა. მეუღლის გრძნობები თქვენს მიმართ. მეუღლის გრძნობები, აბა რა გითხრათ? ამ ადამიანს მხოლოდ ფინანსები აინტერესებს. დიახ, ფინანსები აინტერესებს. ეს ადამიანი რომ ყოფილიყო უფრო თბილი თქვენს მიმართ, თქვენ ალბათ ამნაბიც არც გადადგამდით. Ну, раз изявт, რომელ ტოტზე და ციხართ, იმ ტოტს მოჭრას ნუ და უწებთ, იმიტომ რომ შეიძლება უბრალოდ ჩამოვარდეთ და როდის ადგებით ფეხზე, ეს კიდე საკითხავია. ამიტომ გაუფრთხილდით იმ თქვენს ოჯახს, თქვენს ურთიერთობას. Раз მოგიტანთ თქვენ ამ პიროვნებასთან დაუშვათ და ოჯახება, раз მოგიტანდათ, აბა ვნახოთ. როგორ ხედავს ამას ტარო? Раз მოგიტანდათ აი ამ პიროვნებასთან დაოჯახება. Ai am coordinebași namqop ara seriozul tu, ra vici, magiur mamakats, ase vot karizmatul mamakats. Ai amastan daojaheba, ras mogitandat. Rogor khedavs. Ras mogitandat. Ai akamodis, ese igi satsiqvarulo gza, ki batono, magram. Es dasatsqishi, magram shemdeg vnakhot aba, mi ara var mondomebuli. Ნამდვილად არ ვარ მონდომებული, რომ რაღაცა ცუდი კარტი ამოვიღო. Უბრალოდ დასაწყისში ჩანს კარგი. რაღაცა პერიოდი ჩანს კარგი ურთიერთობა. დავაგებული. თითქოს ერთად კარგად ხართ, არა, ჩანს კიდევაც კარგად ხართ. Da, abaton, თქვენს თვალწინ ამოვიღე, რაც მოყვება ამ ურთიერთობას, მერე და მერე. Ai, შვიდიანი ყვავი. Თქვენ შეეჩეხებით ამ ურთიერთობაში უკმაყოფილებას. Უკმაყოფილებას და შეიძლება ალკოჰოლზე დამოკიდებულიც იყოს ეს ადამიანი და უსიამოვნებების აი სერია აეწყოს ერთმანეთს ეგესმით, უსიამოვნებების სერია. Ასე რომ არ გიხედავთ ამ ურთიერთობაზე ფიქრი შემოკარგო, განთავისუფლდით, იფიქრეთ თქვენს მომავალზე, შეინარჩუნეთ ოჯახი, თქვენ ძალიან კარგი მეუღლე ყავთ, მაგ მხრივ მატერიალურად უზრუნველყოფილი ხართ, ну რას ვიზავთ ახლა, ორივე ერთად იშვიათად მოდის, სიყვარულიც იყოს და მატერიალურიც, ასე არ ხდება. Ну ღმერთმა ესე ინება. Amitom romel totzedat zihart, kidev vimeoreb im tots mojras nu daupirebt. Tsinaghdeg shemtkhovashi es sheileba tkventis fatalori aghmorshtes tkveni tskhovrebistvis. Amitom tskvianuri nabijebi gadadgit. Rats ari uperspektivo imas nu ar gaagrzelebt, kho? Tkven titonats kargat itsit rom ai es urtiertoba rashits imqopebit ekhla, ai sasiqvarulo urtiertobashi im magiur katsdan, ase vtkvat pshqalebshi. Magiuri shevarkvi, imitom rom tkven zegavlenis khvesh khart, ai pidapi destruktsiu energiebs gigzamnit, rom ai moishalot da sulmaze ipikrot da depresiashi da mis garda ro svaze vegar pikrot, ai ragats ai ese. Kho da tkvens kargat itsit rom es arari perspektivuli urtiertoba, imitom daanebit tavi. Nu gai puțot ojachși sacmes. Es piradat ce mirceva dat arosit. Cam o hate tkeni madlire bat tkeni moțone bat ce moc argebo. Iam videos cu emot, da ați capet. Es auțile belia tkeni twist, aros twist, ce twist, dat aros arhist armate ba gan vitare bis twist. Visat personalul at aros cartis gașla, moe surveba, da mi reget, da mi mesiget, WhatsApp și Viber și Messenger și videos cu emot seria, informația, და მე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტაროს კარტი ან კლასიკური კარტი. თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ ინფორმაციას. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Minda gisurot jamrteloba, bedinireba, kargat qopna da ftis pavelova konodet. Momaval shekhve.